ყველას გსმენია ტერმინი dual clutch და ალბათ ისიც გაგვიქია რომ ეს ძალიან მაგარი რამეა, მაგრამ ბევრმა არ იცის თუ რა არის და როგორ მუშაობს ის. სწორედ ამიტომ დღეს ვისაუბრებ dual clutch გადაცემათა კოლოფისა და მისი გადაბმულობის მუშაობის პრინციპზე. გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ ჩვენი ვიდეოები. თან ყოველ მომატებულ 1000 გამოწერზე გვაქვს არომას ავტოპარფიუმის გათამაშება და გვადევნეთ თვალი, რათა არ გამოგჭით. ახლა გადავიდეთ DCT-ზე. პირველ რიგში გეტყვით, რომ dual clutch-ის შესაქმნელად გამოყენებულია მექანიკური გადაცემათა კოლოფის კონსტრუქცია. ასე რომ თუ კარგად არ იცით თუ როგორ მუშაობს მექანიკური კოლოფი, გადადეთ ავტოლოგიის ვიდეოზე, სადაც მექანიკურ გადაცემათა კოლოფზე ვსაუბრობ და ნახეთ, თორემ შეიძლება ვერაფერი გაიგოთ. ლინკი აღწერაში იქნება. მოკლედ წარმოიდგინეთ ჩვეულებრივი მექანიკური კოლოფი, რომელშიც გვაქვს ერთი შემავალი ღერძი, რომელსაც ძრავის ძალა შეაქვს კოლოფში და მეორე გამავალი, რომელსაც ბრუნი გააქვს კოლოფიდან. ეს არის მექანიკური კოლოფის ყველაზე პრიმიტიული მოდული. ასეთ კოლოფში სიჩქარეში ჩასაგდებად სინქრონიზატორის მკლავი უნდა გადაეცვას კბილანას, რათა მოხდეს კბილანის და გამავალი ღერძის ერთმანეთთან დაკავშირება. ასეთ კოლოფში ერთდროულად არ შეიძლება სინქრონიზატორი ორ ან მეტ კბილანაზე იყოს გადაცმული. იქ კბილანების მხოლოდ ერთი შეფარდება შეიძლება იყოს გადაბმული გამავალ ღერძზე, რათა ამ კბილანების შეფარდებით მიღებული ძალა და სიჩქარე გაიტანოს კოლოფიდან. გამავალ ღერძზე დანარჩენი კბილანები მუდმივად არის მოდებაში თავის წყვილ კბილანასთან, მაგრამ ისინი ღერძზე საკისრით, ეგრეთ წოდებული პაჩევნიკით არის დამაგრებული და თავისუფალ ბრუნვაშია. ასე რომ მექანიკურ კოლოფში სიჩქარის შეცვლისას აუცილებელია ძრავის ძალის დინების გაწყვეტა კოლოფში. შემდეგ კოლოფის სიჩქარიდან ამოგდება, სხვა სიჩქარეში ჩაგდება და ბოლოს ძრავის ძალის დინების შეერთება, რათა სიჩქარის ცვლა მოხდეს ყველანაირი დაზიანების გარეშე. ეს ხანგრძლივი პროცესი საგრძნობლად უშლის ხელს მანქანის აჩქარებას. ის გარდა იმისა, რომ სპორტული მანქანის აჩქარებაზე უარყოფითად ისახება, ასევე მოუხერხებელს ხდის მის მართვას, რადგან ტრეკზე 300 პლუსი სიჩქარით ჩემმა მტერმა ატაროს მანქანა ცალი ხელით. ამ პრობლემების აღმოსაფრთხოლად, რა თქმა უნდა, არსებობს ავტომატური ან ვარიატორი კოლოფების. მაგრამ ყველა ამ კოლოფებს თავისი ნაკლი აქვს. მაგალითად, ვარიატორი სუსტია და დიდ დატვირთვებს ვერ უძლებს. ავტომატური კოლოფი შედარებით ნელია. რა თქმა უნდა, არსებობს საკმაოდ სწრაფი კოლოფების, მაგრამ არა იმდენად სწრაფი, რომ ავტოინჟინერებისთვის ეს საკმარისი ყოფილიყო და ამის გამო შექმნეს ორმაგი გადაბმულობის მქონე კოლოფი, ეგრეთ წოდებული dual clutch. შეიძლება არ დაიჯეროთ, მაგრამ მისი კონცეპტი პირველად გამოჩნდა 1939 წელს. მისი მუშაობის პრინციპი, როგორც გითხარით, ძალიან ჰგავს მექანიკურ. განსხვავება ის არის, რომ ორმაგი გადაბმულობის კოლოფს, აბა გამოიცანით, რამდენი გადაბმულობა აქვს? მართალია, ორი. კაი, ჩემი დედასფიცა ვარო. მოკლედ, ამ კოლოფში გვაქვს ორი გადაბმულობა და ორი შემშები ღერძი. ვიდეოში უკეთესი თვალსაჩინოებისთვის ერთი ღერძის ფერია წითელი, ხოლო მეორის მწვანე. გადაბმულობის თითო კომპლექსი დაერთებულია თითო ღერძზე. თუ დააკვირდებით, შეამჩნევთ, რომ როდესაც გარე გადაბმულობა კლაჩავს, წითელი ღერძი იწყებს ტრიალს, ანუ მასზე გადადის ძრავის ბრუნი. ხოლო როდესაც შიდა გადაბმულობა იკლაჩება, მწვანე ღერძი მოდის მოქმედებაში. მწვანე ღერძზე განლაგებულია კენტი, ანუ პირველი, მესამე და მეხუთე სიჩქარეების კბილანები. ხოლო წითელზე ლუწი, მეორე, მეოთხე და მეექვსე. რა თქმა უნდა, შეიძლება მეტი სიჩქარეებიც იყოს, დამოკიდებულია წარმოებელზე. ღერძებზე სიჩქარეების განლაგება რენდომად არ არის არჩეული. რა თქმა უნდა, ამას თავისი მიზეზი აქვს. ახლა აგიხსნით ყველაფერს. წარმოიდგინეთ, რომ კოლოფი მესამე სიჩქარეშია. მანქანა ჩქარდება და ცოტა ხანში საჭირო გახდება მეოთხე სიჩქარეში გადართვა. იმის წყალობით, რომ წითელი ღერძის გადაბმულობა არ არის დაკლაჩული, ანუ თავისუფალია, ჩვენ გვაქვს უფლება ნებისმიერ დროს ნებისმიერი სინქრონიზატორი გადავაცვათ ნებისმიერ კბილანას, რომელიც ამ წითელ ღერძს უკავშირდება. ამით არაფერი დაზიანდება, რადგან ის არაფერთან არ არის მოდებაში. ის უბრალოდ თავისუფლად დაიწყებს ბრუნვას და აყვება გამავალ ღერძს. ასე რომ მაშინ, როდესაც კოლოფი მესამე სიჩქარეშია და კოლოფის კომპიუტერი ხვდება, რომ მალე მეოთხე სიჩქარეში ჩაგდება, გახდება საჭირო, ის წინასწარ ამზადებს ამ სიჩქარეს და წინასწარ აცავს სინქრონიზატორს მეოთხე სიჩქარის კბილანას. ანუ ამ დროს ფაქტობრივად ჩვენ მესამე და მეოთხე სიჩქარეში ერთდროულად გვაქვს კოლოფი ჩაგდებული, მაშინ როდესაც მანქანა მესამე სიჩქარეშია ჩაგდებული. იო, გასაგებია. და როდესაც მეოთხე სიჩქარეში ჩაგდება, გახდება საჭირო, კოლოფის კომპიუტერი უბრალოდ გახსნის მწვანე ღერძის გადაბმულობას და დაკლაჩავს წითლისას და ბენ, უკვე მეოთხე სიჩქარეში ვართ. შემდეგ, თუ ჩვენ ისე უმატებთ სიჩქარეს, კოლოფი მეხუთე სიჩქარის სინქრონიზატორს გადაცვას კბილანას და უკვე მზად არის, რომ მილიწამებში შეცვალოს სიჩქარე. ეს გვაძლევს ძალის და დროის მინიმალურ დანაკარგს. ჩემი აზრით, დღესდღეობით ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო კონსტრუქცია გადაცემათა კოლოფის ისტორიაში. DCT კოლოფებში ძირითადად გამოიყენება wet clutch-ში, ანუ სველი გადაბმულობა, რადგან ამ ტიპის გადაბმულობა უძლებს მაღალ ნიუტონებს და ტემპერატურისადმი მდგრადია. ასეთი გადაბმულობის დროს ფრიქციონების ხელი
დისკები ჩალაგებულია ფოლადის დისკებში. ვინც არ იცით თუ რა არის ფრიქციონი, ეს არის დისკი, რომელსაც აქვს სპეციალურად დამუშავებული ისეთი ზედაპირი, რომ ფოლადზე შეხებისას მაქსიმალურად მოეჭიდოს მას. ფრიქციონის დისკები მყარად არის დამაგრებული ძრავიდან გამოსულ ღერძზე, ხოლო ფოლადის დისკები კოლოფში შემავალ ღერძზე. ეს დისკები ჩალაგებულია ერთმანეთში, როგორც ყველი და პური და ერთმანეთთან მიწოლისას ახდენენ გადაბმას. ამას სრულად აკონტროლებს კოლოფის კომპიუტერი. ამ ტიპის გადაბმულობა იმიტომ არის მდგრადი ტემპერატურის მიმართ, რომ ის იყენებს ზეთს გაგრილებისთვის. მოკლედ, ყველა დავრწმუნდით, რომ dual clutch კოლოფები ძალიან სწრაფია. ამაში ახალი არაფერია, მაგრამ რომ გაიაზრო თუ რამდენად სწრაფად შეუძლია მას სიჩქარის შეცვლა, გეტყვით, რომ ანრი ჯოხაძის თვალის დახამხამებისთვის ჭირდება დაახლოებით 200 მილიწამი. ანუ ერთ წამში მაქსიმუმ 5-6 ჯერ შეუძლია თვალის დახამხამება. ხოლო DCT კოლოფებში სიჩქარის ცვლის დიაპაზონი მერყეობს 8-დან 100 მილიწამამდე. გააჩნია მწარმოებასა და ტექნოლოგიებს. ანუ DCT კოლოფს 25 ჯერ უფრო ნაკლები დრო ჭირდება სიჩქარის შესაძლებლად, ვიდრე თვალის დახამხამებისთვის არის საჭირო. ეს ციფრი იმდენად მცირე და სასაცილოა, რომ მეც კი არ მჯერა. ასე რომ თუ ვინმეს გყავთ dual clutch-იანი ავტომობილი, მოგწერეთ, რათა გადავიღოთ test drive-ი და დავრწმუნდეთ ზემოთ აღნიშნულ ინფორმაციაში. დღესდღეობით dual clutch კოლოფებს ძალიან ბევრი ავტომწარმოებელი იყენებს performance-ის გაუმჯობესების მიზნით. შეიძლება სხვადასხვა სახელწოდებით შეხვდეს პრაქტიკაში, მაგალითად Porsche-ს PDK, Volkswagen-ის DSG, Mercedes-ის GDCT და ასე შემდეგ, მაგრამ მუშაობის პრინციპი ყველგან იგივეა. დღემდე გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა და დღეს გავიგეთ, რომ ორმაგი გადაბმულობის კოლოფი ერთ-ერთი უსწრაფესი კოლოფია ჩვენს პლანეტაზე. ასე რომ ფრაზა მექანიკა მირჩენია ბრატ, იმიტომ რომ ყველაზე სწრაფი კოლოფი სრული სისულელია. როგორ? მადლობას გიხდით ყურა დღებისთვის, გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ არმოს გათამაშება, რომელიც ყოველ მომატებულ 1000 გამოწერზე გამართება დროებით.